ცოლ-ქმარი ცხოვრობს სახლში და ამ ცოლს მოყვა თან კატა. ნუ ჯიში არ მახსოვს ახლა რა მნიშვნელობა. ხო და ამ ქმარს არ მოწონს ეს კატა, ძალიან არ მოწონს რა ეს კატა და ერთი დღესა მარტოა სახლში და ამ კატამ ისე კნავილი მოკიდა კუდში ხელი ისროლა ფანჯრიდან და მოითქვა სული, წავიდა, დაწვა, დაიძინა და იღვიძებს საღამოს და ეს კატა ისევ გამოდის სახლში. პოსტად რა გიშდა კაცი, ეს სასართულე გადავაგდო ცოცხალი. კარგი. მეორე დღეს ჩასვა მანქანაში, ცოლი რო წავიდა სამსახურში, ჩააგდო მანქანაში, გაიყვანა ქალაქ გარეთ და გადააგდო ეს კატა. მობრუნდა სახლს საღამოს, მოვიდა სახლში, ეს კატა კიდე სახლშია. ამის დადის ხო? კნარა დადის. ერთი შაბათკვირა გადაწყვიტა რომ მეუძღვნა ამ კატას. შაბათს ჩააგდო მანქანაში, წავიდა იარა მთელი შაბათი დღე და სადაც ტყეს მიადგა, ამ ტყეში შევიდა კვირა იარა. ახლა ტყეში ფეხითი არა კვირა და ბოლოს და ბოლოს მიადგა სადაც ეს ტყეც რომ მთავრდება, კლდე როა რაღაც და ჩაჩქე რო გადმოდის და ამ ტომარაში ყავს ჩასმული ეს კატა და მოიფრიალა გადააგდო წყალში და მოდის დამშვიდებული. და დაიკარგა ამ ტყეში რა. და ვერ აგნებს და ურეკავს ცოლს. სადა ხარ ქალო და სახლში ვარო. კატა სახლშიაო. კი ეს წუთია მოვიდაო. კურმილი მიეცი სად დამტოვა მაყოჩას დაქცეულმა. დამალაპარაკეს მე შეიძლება. სად დამტოვა?